ხელოჩერის მუნიციპალიტეტში ეკომიგრანტებისთვის მრავალბინიანი საცხოვრებლის მშენებლობა დაიწყო სამუშაობის მიმდინარეობით. დღეს ხელოჩერის გამგებელთან ერთად მთავრობის თავმჯდომარე და ჯანდაცვის მინისტრი დაინტერესდნენ. ორი ახალი სოციალური სახლი სოფელ კაპრეშუმში აშენდება. შენობები ხუთსართულიანი იქნება და 50 ოჯახს დაიტევს. 2,014,000 ლარიან სამუშაოს კომპანიამ შენობელი 80 აწარმოებს. ობიექტის ჩაბარებისვე და 2016 წლის ზაფხულში იწურება. ხოლო ვინი ცხოვრობს დასრულებულ კორპუსებში მომდენო წელს გადაწყდება. მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით ბინების გადაცემა პირველი და მეორე კატეგორიის ეკომიგრანტებისთვის არის გათვალისწინებული. თავშესაფრის მიღების მოლოდინში კი მხოლოდ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში 3,000 ოჯახია. პირველ და მეორე ხარისხის ეკომიგრანტებს გადაეცემა ჯერჯერობით გადაწყვეტილება მიღებული არ არის თუ ვინ ცხოვრობს ამ კორპუსში, მაგრამ წლის 2015 წლის ბოლოს დასრულდება და მანამდე გვექნება საშუალება შევარჩიოთ. ამ ეტაპისთვის ვიცი რომ დაკმაყოფილებულია ყველა ეკომიგრანტი პირველ და მეორე ხარისხის გადაწყვეტილ თამარის დასახლებაში, იცით რომ ჩვენ გადავეცით ბინები ხელვაჩაურის და ქობულეთის მოსახლეობას, შესაბამისად ეს გვექნება სათადარიგო და საჭიროების შემთხვევაში გამოვიყენებ. 50 ოჯახია გათვალისწინებული ეგ სახლი, რომელიც შენდება მუნიციპალიტეტის მიერ. შერჩევა თავისთავად დავიწყებთ იმ წლიდან. შედგება კომისია, ასევე შედგება სამთავრობო კომისია, დადგინდება კატეგორიები და რომელ კატეგორიას ეკუთვნის ის მოსახლეობა მიიღებს ბინებს.